მოუგზავნა. მაგრამ საქართველო ყოველთვის ჩვენივე ხალხით მართლდებოდა ისტორიულად მოცემული. მიუხედავად ყოველივე ამისა, მე მჯერა, გინდა ეს გამოცხადებად მიიღონ, როგორც უნდა ისე მიიღონ. ნიშა, აი როგორც დავით აღმაშენებელი, რომ ოთხი საუკუნის შემდეგ ხომ აღიარეს აღმაშენებლად, მანამდე ისევე როგორც მიშა დღეს მდგომარეობა აქვს, ასეთივე მდგომარეობაში იყო აღმაშენებელი. დადგება დრო, რა თქმა უნდა, მე აღარ ვიქნები. მიშას აღიარებს ისტორია საქართველოს აღმაშენებლად. ეს მე დავწერე, ვთხოვე ჩემს ნაციონალებს, რომ გადაეცით მეთქი, გაბუნიას, რომ იცი როგორი რაღაცები მაქვს დაწერილი. მოგიტანთ და წაგაკითხებთ. ლექსები. მიულოცოთ ეხლა აქედან, აბა, ახალი წელი. ვულოცავ მიშას დაბადების დღეს და ახალი წელი, ახალი წელი. და ღმერთსა ვთხოვ, რომ საქართველოს კიდეც ეღირსოს მიშა და მიშას ხელით გათავისუფლდეს ჩვენი საქართველო აი ამ ამინ! ცოფიანი მგლებისაგან. <laughs> გაუმარჯოს! მთელი ბიუჯეტი საქართველოსი ჯიბეში ჩაიდეს მაგ მათხოვრებმა. ღმერთსა ვთხოვ, რომ მიშა დაგვიბრუნოს. რა ჩემი გოგო ხელები. გაუმარჯვე მიშას. გაუმარჯოს.